გამარჯობა. გაგვეცანით? მე ვარ ლექსო, 36 წლის. საიდან? დრანტიდან. ეგ სოხუმის მისვლამდე იყო. ეგეთი დაბა. სად იყო რა იყო? რა არის გასაგები? არა, ვერ გავიგებე, საიდან არის? ეხლა გაიგე? დრანდა. დრანდა? დრანდა. კი. სოფელია ეგეთი? ნუ იტყობდი რომ გაიგე, ეხლა რომ გაიმეორე დრანდა. ხო გავიგე, გაფიცებ ყველაფერს, ხო გავიგე. რას წარმოგვიდგენ თუ კაცო? ცოტა საშინელი ნომერი მინდა. საშინელი? საშინელიო. საშინელი თუ საშიში? საშინელი იმ მხრივ, რომ საშინელი ნიშნავს ცუდს. ცუდს არა. ბევრისთვის შეიძლება ცუდიც იყოს. ვსროლობ დანებს. რა შვებით? ისვრის დანებს. ვისვრი დანებს. დანებს ისვრით ეს ბაბოჩკით ისვრით დანებს? ხო, ე ბაბაჩკა ისეთ ვარიანტშია. ეს რაღაცა ძალიან ახალი არის, მე დამაინტერესა. აბა. მთავარია ვისაც აირჩევს ის გადარჩევს და რა ვიცი. ნუ ჩვენ ყოველ შემთხვევაში საფრთხე არ გვემუქრება. მოიცა, მოვალ ეხლავე რა. და წასვლა იყო, ეხლა ეგეთი მომენტი იწყება კაცო. ცოტა არ იყოს მძაფრი მომენტია, ცოცხალი ადამიანი დამეხმარება ამისთვის. უნდა დააყენოთ და ესროლოთ? დაიცა, კი, დამეხმარება ტექნიკური პერსონა. დაიცა, აბა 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 აბა. ეს ეხლა არა, ეგრე არ გამოვა ეხლა. ადამიანის სიცოცხლე არ იქნება. ეს ვიღაცას გარანტიას, ანუ წინა ვისთვისაც გისვრიათ, როგორც ჩანს არ არის აქ. მე არავინ არ გამიგაწრავს ჯერჯერობით. აი გულის პატრონია ეს ადამიანი, ხო იცი შენ? შეიძლება ცოტა მარტივად ან რომ მოხაზოთ ის ადგილები, სადაც ისვრით და ისე გააკეთოთ. ნუ მაშინ რა ვიცი, აბა მაშინ დადექით, მოვხაზავ. ვანიკო! ვანიკო! თავისუფალი ხართ, მადლობ. ჩქარა შედი ბაჩო, ჩქარა. არ მოგაწიოს. აბა. იმედია ნიჭიერს არ გაარტყა უკან. ვეცდები. ერთი დაიჭრა. ეს ხელებს შორის იყო. წინაღამ გულში გაარტყა. ვაიმე ბაჩო რა ბეწვე. მიდი ლექსო, მიდი! ერთი კაცი გადავარჩინეთ. ჯერჯერობით. ლექსო, ლექსო. დაიცა. მე დავსვათ. ლექსო. მე ბედნიერი ვარ რომ ბაჩო გავიდა, იმიტომ რომ ისეთ ადგილას გაარტყი, რომ ადამიანი მართლა ხელიდან გამოგლიჯეთ. ნომერი ფაქტიურად ჩავარდა, არ მეთანხმები? და რატო ჩავარდა? მთავარი მიზეზი დანაა პირველ რიგში. არ ქონდათ კარგი დანა? მერე შე კაი ადამიანი, რო კაცს რო აყენებდი და დანა არ ქონდა გამოსცდილი. მე მგონი დროა. ხო. გამოვასწორებ ამ პატარა ხო, შევაფასოთ მე მგონი. არა, მე არას ვიტყვი აუცილებლად. მეც ვამბობ არას. გიგა? მგონი გადარჩა. ვანო! ვანო! ბოდიში თუ ცოტა შიში ნახეთ, ცოტა ახლოს მოხდა. შინა! გამიყვანე. ჩემია ეს ჯიში, რაიმე მისელე. ეს კაცი რო ჩაგაბარეთ, სად გაუშვი? ხო გაფიცე გვიშინდა. ლექსო, ძალიან სახიფათო რაღაც ხარ შეჭიდებული. კითხეთ ვანიკოს რამე ნაკაწრი რამე ხო არ აქვს? სულ ესე აა ორი წვეთია მიგდალია. აი საქმეა. სამწუხაროდ აქ გემშვიდობებით. დიდი მადლობა რომ მოხვეით, მაგრამ არა. მადლობა. ნახვამდის.